მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო, ჩემო ლაგოდეხელებო, მინდა ძალიან კარგი სიახლე გაცნობოთ. ლაგოდეხისთვის ყველასთვის კარგად ნაცნობმა აკო ცეცკლაძემ ძალიან კარგი საჩუქარი გაუკეთა ლაგოდეხელ ადამიანებს. მას აქვს მაღაზიები და მისი გადაწყვეტილებით ყოველ კვირა დღეს მაღაზიები, რასაც ივაჭრებენ თავისი, ის დაეხმარება ლაგოდეხის მოსახლეობას. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ კვირა დღე გვექნება ხელმოქმედებისთვის და ეს ყველაფერი გააკეთა აკომ. აკო, უდიდესი მადლობა მინდა გადაგიხადო, როგორც რიგითი ლაგოდეხელმა, უდიდესი სიკეთე არის ეს და ეხლა გამოვყვებით და ვნახოთ კვირა დღე როგორ დადგა ლაგოდეხში. მადლობა კიდევ ერთხელ თანადგომისთვის, ერთად ყველაფერს შევძლებთ. აი ესეთი ადამიანები როცა ჩვენს გარშემო არიან, არაფრის არ გვეშიდია ლაგოდეხელებს. მადლობა აკო შენ ამ ყველაფრისთვის. ნიკა, შვეიცარიელი უნდა გაგატანო, გაგაგზავნო. არაფერი არ არის საჭირო. აჰა, ვაიმე, ამდენი მომენატრე. მეც მომენატრე. ეს ერთი. აიცა. ესეც ორი. ო, მადლობა, მადლობა ნიკა. ესეც შემდეგი. მადლობა. ო, მითხარი, ნუ მცხარი. მითხარი რა. ეგრევად მიირთვით. მადლობა.